საქართველოს მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე თანამდებობიდან გადადგა. ამის შესახებ განცხადება მთავარი პროკურატურის ვებგვერდზე გავრცელდა. Polo dros sazogadoebashi dasmuli kitkhvebis gamo romlebits gachnda chems biografiasan dakavshirebit taws valdebulat vtli pativi vtseda gavitvalistsino sazogadoebis azri da davtovo mtavari prokuroris tanamdeboba dges chvens kveqanashi mimdinareobs samartlianobis damkvidrebis protsesi da miukhedavad imisa rom mtavari prokuroris tanamdebobaze chem qopnas ar gaachnia samartlebrivi problemebi ar minda echkvesh dadges im sakmeebis gamodziebis legitimatsia romelsats amdroistvis atsarmoebs mtavari prokuratura garda amisa chemi tanamdeboba ბაზე ყოფნით არ მინდა ჩრდილი მიადგეს პრემიერ-მინისტრს და იმ პოლიტიკურ ძალას, ვისთვისაც მთავარია ქვეყანაში სამართლიანობის დამკვიდრება. ოთარ ფარცხალაძე მთავარი პროკურორის თანამდებობაზე 18 ნოემბერს დაინიშნა. მანამდე კი იგი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსად მუშაობდა. ფარცხალაძის სახელს უკავშირდება თბილისის მერიის თანამშრომლების დაკავება ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტის პარალელურად, ასევე სოფელ ჭელაში მინარეთის მოჭრის ფაქტი. კიდევ ერთი საკითხი, რასაც ფარცხალაძესთან დაკავშირებით გამოხმაურება მოჰყვა, მისი განათლება. ბიოგრაფიის მიხედვით მთავარმა პროკურორმა 19 წლის ასაკში დაამთავრა ჰუმანიტარული უნივერსიტეტი. მოგვიანებით პროკურატურის ვებგვერდზე გამოქვეყნდა ფარცხალაძის დიპლომის ასლი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის წევრების მტკიცებით ყალბია. Რამდენიმე კვირის წინ კი ყოფილმა პრემიერმა ვანო მერაბიშვილმა განცხადება გააკეთა და მთავარი პროკურორი მუქარასა და ზეწოლაში დაადანაშაულა. წინასწარ პატიმრობაში მყოფი მერაბიშვილის საპყრობილიდან კონსპირაციულად გაყვანის ფაქტზე ოპოზიციამ გამოძიების დაწყება მოითხოვა, თუმცა სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან ამ ფაქტს რეაგირება არ მოჰყოლია. ბოლო სკანდალი, რომელიც მთავარ პროკურორს უკავშირდება, გიგი უგულავას საგანგებო განცხადებაა, რომლის მიხედვითაც ოთარ ფარცხალაძე გერმანიაში 2001 წელს ყაჩაღური ქურდობის ბრალდებით სასჯელს იხდიდა. ნაციონალურმა მოძრაობამ ნასამართლები მთავარი პროკურორის გადაყენება მოითხოვა, თუმცა ხელისუფლებამ არც ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა და ოთარ ფარცხალაძის ნასამართლობას ახალგაზრდობაში დაშვებული შეცდომა უწოდა.